მე სახელმწიფო სამსახურში არ ვყოფილი ვარ. ერთხელ მოვიდა ჩემთან რაიკომის მდივანი ზურატოშვილი, ჩემი მეგობარი იყო და სისხვილიო ბიჭო, რა სიტყვის ხალხი რომ მეგობარი რაიკომის მდივანი იყო და ეს წემსათ არისო. რა არ გამიხში იმ წელს. და სადე მე მითხრა აი სამსახური აირჩიო. სამსახური არჩეული მქონდა ვუთხარი, სხვაში დავდიოდი. მოდი რა კი არ ასე აბა ცოტა ხანი რედაქციაში გამეშვით, ჩემი მეგობარი იყო რედაქტორი. მოადგილედ წადიო. მე რო წავედი ერთი თვე ვიმუშავე, მეორე თვეს ის წავიდა შობოლევაში და მე დამტოვეს რედაქტორად. და ხო უნდა დაესწრო ბიუროს მდგომად. უნდა დაესწრო. ჩავედი და ნუ დაწერო, შენ წინა გვერდი შენია, რაღაცა უნდა დაწერო. იმდენჯერ გახსენე სკკპ, იმდენ სკკპ, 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 რომ წამოვედი, ეს მირტყავდა თავში, სკკპ, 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 სკკპ და დავწერე, მივედი და წამოვედი, მივედი უთხრა, აქ ჩემი ადგილი არაა. და წავიდე და წამოვედი.